უმნიშვნელოვანესი მემორანდუმი საქართველოსთან. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ჯონ კერი საქართველოსია. შემთხვევითი ალბათ არ უნდა იყოს არჩევნებამდე მისი ჩამოსვლა სამი თვით ადრე. 2012-ში სწორედ არჩევნებამდე იმყოფებოდა საქართველოსში ჰილარი კლინტონი. ჩამოიტანა თუ არა საარჩევნო დირექტივები ხელისუფლებისთვის ჯონ კერი. თქვენ უყურებთ ინგა გრიგოლიას ამბებს შვიდზე და რამდენიმე წუთში ჩვენ შეკითხვებს თავდაცვის მინისტრი უპასუხებს. ოპოზიციას ამერიკის სახელმწიფო მდივანი ხვალ შეხვდება. მანამდე კი იგი აცხადებს, რომ 8 ოქტომბრის არჩევნები იქნება კიდევ ერთი ლაკმუსის ტესტი საქართველოსთვის. თავისუფალი სამართლიანი არჩევნები იქნება კიდევ ერთი ნაბიჯი მეტი უსაფრთხოებისა და სტაბილურობისთვის. ჩვენ ვისაუბრეთ საარჩევნო თემებზეც, რომლებიც ზეწოლისა და დაშინებისგან არის თავისუფალი და ასევე იმისთვის, რომ არ შეწყდეს ის პროგრესი, რომელიც მიმართულია მასმედიის თავისუფლებისკენ. საქართველო არის შესანიშნავი დემოკრატიული ქვეყანა, რთული სამეზობლოთი. აქ ჩამოვედი პრეზიდენტ ობამას მესიჯით. ამერიკის შეერთებული შტატები ოფიციალურად უცხადებს მხარდაჭერას საქართველოს სუვერენიტეტს, უსაფრთხოებას, კეთილდღეობას და მის ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. უსაფრთხოების კუთხით ჩვენი პარტნიორობა ღრმავდება და ეს ორმხრივი პროცესია. საქართველოს ნატოში ინტეგრაცია განგზრობადი პროცესია და დადგება დრო, როდესაც საბოლოო ნაბიჯები გადაიდგმება. ამერიკის შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის თავდაცვის და უსაფრთხოების სფეროში პარტნიორობის მემორანდუმი გაფორმდა. რას ნიშნავს ეს შესაძლებლობა? შევიძინოთ თავდაცვითი იარაღი. როგორ შეაფასებს ჯონ კერის ვიზიტს? რა გზავნილებით ჩამოვიდა ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მაღალჩინოსანი ვარშავის სამიტამდე ზუსტად 2 დღით ადრე და საპარლამენტო არჩევნებამდე 3 თვითა და 2 დღით ადრე? რა სიტყვის ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩის არჩილ გეგეშიძის მიერ გაკეთებულ უცნაურ განცხადებებზე საქართველოს მთავრობაში პრორუსების ყოფნის შესახებ? რას ელის ვარშავის სამიტისგან? როდის წავა თანამდებობიდან ან საერთოდ წავა თუ არა და იყრის თუ არა კენ სამარჩევნებში? დღის ამბების შეკითხვებს თინა ხიდაშელი უპასუხებს, ქვეყნის პირველი თავდაცვის მინისტრი ქალი, რომელიც თავდაცვის მინისტრად 2015 წლის 1 მაისიდანაა დანიშნული. მისი კანდიდატურა მას მერე წამოიწია, რაც ამერიკის მაშინდელი ელჩი რიჩარდ ნოლანდი ბიძინა ივანიშვილს შეხვდა. აქვს მკვეთრად გამოხატული პროდასავლური ორიენტაცია, რის გამოც თავის დროზე ხიდაშელის დანიშნა ამ პოსტზე რუსული პოლიტიკის მარცხად შეფასდა. რეალურად ჯონ კერის დღევანდელი ვიზიტის ფონზე შეიძლება ვთქვათ, რომ ქართულ პოლიტიკაში ხიდაშელი მთავარი ფიგურაა, რადგან სწორედ თავდაცვის სამინისტრო აქ ქვეყნისთვის საკვანძო და ყველაფერ ამაში ამერიკული კონტექსტია ჩადებული. შესაბამისად, დღეს საქართველოს მთავრობიდან ამერიკის სახელმწიფო მდივნის ვიზიტზე ყველაზე მნიშვნელოვანი არის სწორედ მისი განმარტებები. მე მივესალმები ქვეყნის თავდაცვის მინისტრს, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. რა საკვირველია, ჩვენ დღეს ბევრი უნდა ვისაუბროთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის ვიზიტზე საქართველოში და მე მინდა თქვენგან მოვისმინო პირველი ვრცელი განმარტებები. რას ნიშნავს ეს ვიზიტი არჩევნებამდე 3 თვით ადრე? მაგრამ სულ პირველ რიგში მინდა თქვენ განგვიმარტოთ იმ მემორანდუმის არსი, რომელიც გაფორმდა ამერიკასა და საქართველოს შორის. ანუ შევიძინოთ იარაღი, თავდაცვითი იარაღი. მოდით გვიპასუხეთ ამ ყველაფერს. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, მთელ საქართველოს და ნამდვილად შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ ისტორიული დღეა ჩვენი ქვეყნისთვის და ესეც არის იმ ისტორიულ დღეშევა, ეს დღევანდელი დღეც იმ ისტორიული დღეების ჩამონათვალში, რომლითაც ამაყობთ. ამაყობს მრავალი თაობა და იამაყებს ჩვენს შემდეგ რამოდენიმე თაობა. ამას რამოდენიმე მიზეზი აქვს და მეც იქიდან დავიწყებ, რითიც თქვენ დაიწყეთ. ალბათ მთავარი გზავნილი ამერიკელებმა იციან ხოლმე ასე თქმა, რომ ზუსტ დროს, ზუსტ ადგილზე, ზუსტი მესიჯიო. და ეს არის დღევანდელი დღის ერთ-ერთი მთავარი ღირებულება. ზუსტ დროს, ვარშავის სამიტამდე 2 დღით ადრე, ზუსტ ადგილზე, საქართველოს დედაქალაქიდან, ოკუპაციის ქვეშ მყოფი ქვეყნის დედაქალაქი თბილისიდან, ზუსტი გზავნილი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები პირველად ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის 25-წლიანი ისტორიის განმავლობაში გადადის საქართველოსთან თვისობრივად ახალი ტიპის ურთიერთობებზე, დაგვეხმაროს საქართველოს თავდაცვის უნარიანობის, საქართველოს წინაშე მდგომი გამოწვევების წინააღმდეგ ქართული შეიარაღებული ძალების გაძლიერებაში. რას ნიშნავს ეს? ჩვენ აქამდე თანამშრომლობდით ბევრი სხვადასხვა მიმართულებით, მაგრამ მთავარი ქოლგა ამ თანამშრომლობის იყო ის, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენ გვეხმარებოდა საერთაშორისო მისიებისთვის, გვეხმარებოდა ჩვენი შეიარაღებული ძალების მზადყოფნის გასაძლიერებლად სწორედ ამ მისიებში სამსახურისთვის. მათ შორის შეიარაღება, რომელსაც ჩვენ ვიღებდით დღემდე ამერიკის შეერთებული შტატებისგან, ანუ ის მცირე შეიარაღება, რომელიც ჩვენ გვქონდა, ასევე სასწავლო პროგრამები აქ ადგილზე
წინასწარი მომზადების გადასროლის წინასწარი მომზადების უზარმაზარი პროგრამა, რომელსაც ჩვენ ვახორციელებდით, ემსახურებოდა ერაყში, შემდეგ ავღანეთში მისიებს, ემსახურებოდა ჩვენი შერაღებული ძალების იმ ქვედანაყოფების გაძლიერებას და მზადყოფნას, რომლებიც ამ მისიებისთვის იყო გათვალისწინებული. დღეს ჩვენ ხელი მოვაწერეთ მემორანდუმს, რომელში ჩავი თეთრზე წერია და სულ რამოდენიმე კვირაში, ორ კვირაში უკვე ვაშინგტონში დაიწყება ორმხრივი თავდაცვის სამინისტროების ორმხრივი შეხვედრა, სადაც საუბარი იქნება, პირდაპირ ასე ქვია, ინგლისურის ცოდნებისთვის ვიტყვი, Georgian Readiness Program, ანუ საქართველოს მზადყოფნის პროგრამის მომზადება. ჩვენი გამოწვევების წინააღმდეგ, ჩვენი ტერიტორიული თავდაცვისთვის, ესეც არის ტერმინი, რომელიც გამოყენებულია საქართველოს ტერიტორიული თავდაცვისთვის, არა მხოლოდ იმისთვის, სადაც ჩვენ ვპარტნიორობთ, არამედ იმისთვის, რაც საქართველოს ყველაზე მეტად ჭირდება, საკუთარი გამოწვევების დასაძლევად. ეს არის თვისობრივად ახალი ეტაპი ამ სტრატეგიულ პარტნიორობაში, რა თქმა უნდა სასარგებლოა და უკიდურესად მნიშვნელოვანი ჩვენთვის, მაგრამ თვისობრივად ახალი იმიტომაც, რომ ამითი ამერიკის შეერთებული შტატები უკვე ხდება საქართველოს სტრატეგიული პარტნიორი მისი ამოცანების, მისი პრობლემების, მისი წინააღმდეგობების გადალახვის გზაზე. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ყველაფერი ხდება ვარშავის სამიტამდე ორი დღით ადრე. ანუ იმ სამიტამდე ორი დღით ადრე, რომელზეც ამდენი სრულიად ინფორმაციის არ მქონე ადამიანებისგან, ამდენი ჭორაობა გვესმის, რომ თურმე არაფერს არ უნდა ველოდოთ და არაფერი იქ არ ხდება. დიახ, პოლიტიკურად ჩვენ ვერ მივიღებთ თავარს, რაც გვინდა, ჩვენ სამწუხაროდ არ დაგვპატეჯებენ ვარშავაში წევრობისთვის, ამას მე სულ ვამბობ, არავის ახლა მოტყუებას და თვალშინაცრის შეყრას არ ვაპირებ, ამას ვერაფერი ვერ ჩაანაცვლებს, ნატოს წევრობა არის ერთი ამოცანა იმ ტიპის, რომლის ალტერნატივა პარალელური მდგომარეობა არ არსებობს, მაგრამ ამასობაში ჩვენ გვაქვს გამოწვევები, რომელსაც ჭირდება პასუხი. ჩვენ დღეს მივიღეთ ერთი პირველი მთავარი პასუხი ამ გამოწვევაზე და ვარშავაში მივიღებთ მეორე მთავარი პასუხი ამ გამოწვევაზე შავი ზღვის უსაფრთხოების თვალსაზრისით. ამიტომ დღეს ჯონ კერი თქვა ესეთი ფრაზაც, რომ ჩვენ თქვენს გვერდში ვიდგებით ციდან, ზღვიდან, ჰაერიდან. და ეს არის ზუსტად პასუხი საქართველოს გაძლიერებაზე, საქართველოს შესაძლებლობების გაძლიერებაზე და არა მუდმივად იმის ლოდინზე, ვინ როდის დაგვეხმარება და როდის გახდება იქნება მზადყოფნა იმისი, რომ ჩვენს ნაცვლად ჩვენი პრობლემები მოაგვაროს. ჩვენ ვიქნები თქვენს გვერდზე ციდან, ზღვიდან და ხმელეთიდან. აქამდე ეს სიტყვები არ მოგვისმენია. პლუს თუ გავითვალისწინებთ, ანუ ეს კონტექსტი თავისთავად ალბათ ამ თავდაცვით იარაღის თემასაც გულისხმობს, რასაც ეხებოდა მემორანდუმი, რომელიც დღეს გაფორმდა. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ამდენი ხნის განმავლობაში ნანატრი ერთ-ერთი ამოცანა შესრულებულია და დასრულებულია და მე ნამდვილად ვამაყობ ამეთი და დღეს ამერიკის სახელმწიფო მდივანმა სრულიად პირდაპირ და ღიად მადლობა გადაგვიხადა მე და ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მინისტრს ზუსტად იმისთვის, რომ აქამდე მოვიყვანეთ ეს პროცესი და შესაძლებელი გავხადეთ ამოცნების ასრულება. და ეს მართლა ოცნებების სერიალიდან იყო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი წელია ჩვენ გვესმოდა საუბრები ამის შესახებ, მაგრამ იმ საბოლოო გადაწყვეტამდე პროცესი ვერასოდეს ვერ მივიდა. შეზღუდვები, რომელიც საქართველოს ჰქონდა დაწესებული აგვისტოს ომის შემდეგ, დღემდე სახეზე იყო. 8 წლის განმავლობაში ჩვენ ეგრეთ წოდებული ჩუმი ემბარგოს პირობებში მუშაობდით, როდესაც და დღეს ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამ საკითხს წერტილი დაუსვა. მე ვეკითხები ქვეყნის თავდაცვის მინისტრს, როდესაც იარაღის შეძენაზე არის საუბარი, თავდაცვითი იარაღის, ფიქრობთ, რომ ჩვენ ქვეყანას დაშჭირდება თავდაცვითი იარაღი? ყველა ქვეყანას ჭირდება თავდაცვითი იარაღი, როდესაც მსოფლიოში არის ასეთი მაღალი ხარისხის ტერორიზმის საფრთხე, როდესაც ქვეყანაში არის ასეთი მაღალი ხარისხის საფრთხე, ყველას მიერ აღიარებული ნატოს გენერალური მდივნიდან დაწყებული ნებისმიერი ქვეყნის თავდაცვის მინისტრი დასრულებული თავად მდივანი კარტერი, ანუ ამერიკის თავდაცვის მდივანი ამაზე მუდმივად ხაზგასმით საუბრობს. აგერ სულ ორი დღის წინ გამოქვეყნდა პოლონეთის თავდაცვის მინისტრის ძალიან საინტერესო ინტერვიუ და კიდევ ერთხელ ამბობ ამას, ყველა ქვეყანა ამაზე შეთანხმებულია, გერმანია მიცი თქო რომ თეთრი წიგნი შეცვალა და რუსეთი შეიყვანა როგორც მისი ქვეყნის, ისევე როგორც აი ყველა ჩემს მიერ ჩამოთვლილმა სხვა ქვეყნებმა და ნატომ, როგორც ერთ-ერთ მთავარ საფრთხედ დღეს უსაფრთხოებისთვის ევროპის კონტინენტზე. ჩვენთვის ვარშავის სამიტზე ამაზე ძალიან ბევრი საუბარი იქნება, დღესაც არავის ამას შეეჭვარება, მაგრამ იქ უკვე ქაღალდებზე და ქაღალდებში და დოკუმენტებში დადასტურდება ეს და აღმოსავლეთის ფრონტის გაძლიერება, ანუ აღმოსავლეთის ნატოს წევრი აღმოსავლეთის ქვეყნების გაძლიერება სხვა არაფერია თუ არა პასუხი სწორედ აი ამ უფრო აღმოსავლეთ, კიდევ უფრო აღმოსავლეთიდან მომდინარე საფრთხეზე პასუხი, ანუ რუსეთიდან პირდაპირ სახელი რომ დავარქვათ, მომდინარე საფრთხეზე. ყველა ქვეყანას დღეს, არა მარტო საქართველოს, პოლონეთს, ბალტიისპირეთს, გერმანიას, გერმანია თავდაცვის ბიუჯეტს ზრდის არ ვიცი რამდენი წლის შემდეგ, ჰოლანდია, რომელსაც მძიმე შეარაღება საერთოდ აღარ ჰქონდა საკუთარი ჯარის შეარაღებაში, იმიტომ რომ იყო პერიოდი, როდესაც ცივი ომის დასრულების შემდეგ სახელმწიფოებმა ჩათვალეს, რომ დამთავრდა
ერთი ეტაპი დაიწყება და სხვა ეტაპი. დღეს თავიდან იწყებს ამ შეიარაღების მობილიზებას და ბიუჯეტის ზრდას. პრაქტიკულად ყველა ქვეყანა ნატოში ზრდის თავდაცვის ბიუჯეტს და იწყებს სწორედ თავდაცვის უზარმაზარობის რეალური საფრთხის წინაშე. ანუ მარტივად რომ ვთქვათ, ის საქართველო, რომელიც ოკუპაციის ქვეშ არის, ჩვენ არავისზე თავდასხმას არ გვეგმავთ, საქართველო არავისთან ომს არ აცხადებს, არც გამოუცხადებია. არც გამოუცხადებია 55 წლის განმავლობაში ჩვენ ომი არავისთან არასდროს არ დაგვიწყია, მაგრამ ყველა ქვეყანა, რომელიც საკუთარ თავს პატივს სცემს და განსაკუთრებით მომეტებული საფრთხის ზღვარზე ცხოვრობს, ჩვენ ფაქტიურად იარაღის ქვეშ ვცხოვრობთ ყოველდღიურად, რა თქმა უნდა ძალიან სერიოზულად უყურებდეს იმას, რომ მისი თავდაცვის უნარიანობა, მისი შემაკავებელი ძალა იმდენად მაღალი იყოს, რომ მოწინააღმდეგე დაფიქრდეს ორჯერ მანამ სანამ რაიმე არასწორ ნაბიჯს გადაკეთებს. შეიძლება ძალიან მიამიტური მოგეჩვენოთ ახლა კითხვა, რასაც მე დავსვამ, მაგრამ ჩვენ არ ვართ დაუშვათ ნატოში, მაგრამ ეს მემორანდუმი ნიშნავს თუ არა იმას, რომ დაუშვათ ის, რაც მოხდა 2008 წელს, გულისხმობ რუსეთ საქართველოს ომი, ამ შემთხვევაში ჩვენი პარტნიორი ამ ომში იქნება ამერიკა. თავისი არა. ამერიკა ყველა ომში ჩვენი პარტნიორი იყო 2008 წლის აგვისტოშიც. ამერიკა იყო მთავარი მიზეზი, რატოც გაჩერდა მაგალითად საქართველოს სხვადასხვა ქალაქების დაბომბვა. არა, საომარ მოქმედებებში. კი, დაბომბვა, რატომ გაჩერდა? სწორედ ამას გულისხმობ, ჩვენ ყველა ძალიან კარგად გვახსოვს, რომ ზუსტად იმ წუთს და იმ საათს გაჩერდა საქართველოს ქალაქების დაბომბვა, როდესაც ჩავზღვაში შემოვიდა ამერიკული გემი. ეს ყველა ძალიან კარგად გვახსოვს და ყველა ძალიან კარგად ვიცით, რომ ერთ-ერთი მთავარი განმაპირობებელი იმ ომის ასეთი სწრაფი დასრულების სწორედ ეს იყო. თავდაცვის უნარიანობის გაძლიერება ამას ნიშნავს. არა მაინც და მაინც ავტომატის ჯერის მიშვერას ვინმესთვის. ამას ნიშნავს შემაკავებელი ძალის ფუნქცია, რის გაძლიერებაში დაგვეხმარება ჩვენ ამერიკის შეერთებული შტატები. მე არ მინდა რომ ვინმე ისევ იმ ილუზიაში იყოს, აგვისტოს ომის დროს მე მახსოვს ადამიანები ქუჩაში ამბობდნენ, რომ სად არიან ამერიკელი ჯარისკაცები და რატომ არ იბრძვიან ჩვენს გვერდში. ეს არ არის ჩვენი ამოცანა. ჩვენი ამოცანა საერთოდ არ არის საქართველოს მიწაზე რაიმე ომი. ჩვენი მთავარი ამოცანა არ დაუშვათ არანაირი საომარი მოქმედებები ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე. აღარასოდეს ეს არ დაუშვათ. ყველაფერი გავაკეთოთ იმისაც, რომ ეს არ მოხდეს. ამიტომ გვჭირდება სწორედ ამ შემაკავებელი ძალის გაძლიერება და ამაში ამერიკა არ არის ერთადერთი ქვეყანა, რა თქმა უნდა, რომელთანაც ჩვენ თანამშრომლობ და პარტნიორობთ, მაგრამ ბუნებრივია, ეს ისტორიულად ასე ჩამოყალიბდა, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ჩვენი მთავარი პარტნიორია. ქალბატონ თინა, შეიძლება იმაზე საუბარი რა იარაღზე? არა, ამაზე ხა ჩვენ რა თქმა უნდა შედგა მოლაპარაკება. ამ შემთხვევაში ამ წუთას ჩვენ ამაზე ვერ ვისაუბრებთ, თუნდაც იმ იტომ, რომ როგორც უკვე გითხარით, უკვე ეს ტექნიკური ორმხრივი მოლაპარაკებები 18 ივლისს იწყება ვაშინგტონში და იქ იქნება უკვე კონკრეტული საუბარი. ვიდრე ვარშავის სამიტზე გადავალთ, ვიდრე ვარშავის სამიტის კიდევ უფრო განმარტებებზე და მოლოდინებზე ვისაუბრებთ. ერთი კითხვა მინდა ასეთი რომ დაგისვათ. ჩვენ ვართ ქვეყანა, თქვენ თავად ბძანეთ ოკუპირებული ქვეყანა, რომელთანაც რუსეთმა 2008 წელს კიდევ ერთხელ წამოიწყო ომი. ტერიტორიული მთლიანობის კუთხით რამდენად ქმედითია აი ის პარტნიორობა თავისი მემორანდუმით, რომელიც დღეს გაფორმდა ამერიკის ამერიკული მხარდაჭერის თვალსაზრისით? ანუ რას მოგვიტანს ამერიკასთან პარტნიორობა ამ კუთხით? ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას ყოველ შემთხვევაში ის ხელისუფლება, რომელიც დღეს ყავს საქართველოს, ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას არისახავს საომარი მოქმედებების აღდგენის მიზნის განხორციელებას, არ ხედავს საომარი მოქმედებებს. ჩვენ არ ვაპირებთ ომი გამოუცხადოთ საკუთარ მოქალაქეებს და ომი დავიწყოთ საკუთარი მოქალაქეების წინააღმდეგ. დიახ, იქ რუსეთის შეერაღებული ძალები დგას და ჩვენ მუდმივად რუსეთის შეერაღებულ ძალებთან ვიყავით ჩაბმული საომარ მოქმედებებში, მაგრამ ამასობაში იქ ცხოვრობენ საქართველოს მოქალაქეებიც, რომლებიც ზუსტად ისევე ზარალდებოდნენ ამ წლების მანძილზე და დაზარალდებიან რამე რომ მოხდეს, როგორც ადმინისტრაციული საზღვრის მეორე მხარეს მცხოვრები ქართული საქართველოს მოქალაქე, ქართველი ეროვნების მოქალაქეები. ჩვენ ვამბობთ, რომ პრობლემის მოგვარება გადის ორ მთავარ პოსტულატზე. პირველი, საქართველოს იყოს ძლიერი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავის დაცვა და შეუძლია იმ გამოწვევებზე პასუხი, რომელიც მის წინაშე დგას და მეორე, საქართველოს იყოს სანდო ქვეყანა, რომ სადაც ცხოვრება მის მოქალაქეებს უნდათ, სადაც ჯერათ, რომ მათ დისკრიმინაცია ეროვნების გამო არასოდეს არ მოხდება, სადაც ჯერათ, რომ მათი ხმა ყოველთვის ისმის, სადაც ჯერათ, რომ მათ ერს როგორც ასეც გაქრობა არ ემუქრება. ის რაც დღეს ხდება სოხუმში, ამაზე საუბრობდით დღეს ჩვენ მედიასთან, ის რაც დღეს ხდება სოხუმში, ამის საუკეთესო მაგალითია, რომ საქართველოს აქვს ძალიან მაღალი შანსები. სოხუმში ძალიან კარგად იციან ყოველ შემთხვევაში აფხაზური საზოგადოების იმ ნაწილმა, რომელიცაც მართლა ძვირფასი ეროვნული იდეა, რომ რუსეთთან ერთად მათ მომავალი არ აქვთ, მათ იციან, რომ რუსეთი მათ როგორც ერთ ჩაყლაპავს და გააქრობს. ზუსტად ამით არის გამოწვეული ის მუდმივი პოლიტიკური დუღილები, რომელიც პერიოდულად ქუჩებში გადმოედინება ხოლმე აფხაზეთში. ეს არის ჩვენი მთავარი დასახრდენი. მათ უნდა დაიჯერონ
იმფონზე, როდესაც ზუსტად იციან, რომ აფხაზეებს, როგორც ასეც, ჩაოლებრივად, უბრალოდ ჩაოლებრივად ჩაყლაპავს რუსეთი და გააქროს როგორც ეს. ეს თქვენი სურვილია, რომ ასე იყოს, თუ თქვენ გაქვთ დადასტურებული რაიმე ინფორმაცია იქ არსებული პოლიტიკური. ეს ინფორმაცია არ ჩემთვის, არ თქვენთვის და არც არავისთვის, საიდუმლო არ არის ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. არა, კავშირებზე გეკითხებით, ანუ რაიმე ტიპის კავშირები თუ არსებობს. რა თქმა უნდა, არსებობს, მაგრამ ამას გარდა მე თავრობაში ვარ ვიხავი, როდესაც ეს კავშირები მქონდა და რა თქმა უნდა, დღესაც მაქვს და ძალიან ბევრ ადამიანთან, განსაკუთრებით იმ ნაწილთან საზოგადოების, რომელიც ეგრეთ წოდებული ოპინიონ მეიქერები არიან, ანუ იქ საზოგადოებრივ აზრს ქმნიან. ეს ურთიერთობა არც არასოდეს არ გამიწყვეტავს, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ჩვენ ღია წყაროებითაც შეგვიძლია ეს ყველაფერი ვნახოთ. პირველად, როდესაც ყველაზე დიდი და მასშტაბური აქციები დაიწყო სოხუმში, იყო იმ დღეს, როცა რუსებმა შეთავაზეს ის ცნობილი ეგრეთ წოდებული ხელშეკრულება, რომელიც უბრალოდ ამბობდა იმას, რომ თქვენ აღარ არსებობთ. და მოთხრეს რომ არა. და ამაზე ხელმოწერა არ მოხდა და მე რაღაცა პირობებზე იმუშავეს, რომელზეც მოაწერეს ხელი. ეს არ ნიშნავს, რომ რაღაცეც მოაწერეს ხელი კარგი ან რამენერად ჩვენ მოგწონს, მაგრამ ეს იმას ნიშნავს, რომ იდეა იქ ცოცხალია. და ჩვენ უნდა დავუმტკიცოთ როგორც სახელმწიფო, რომ ჩვენ დემოკრატიის განვითარების დონე, ქართული სახელმწიფოს ეკონომიკური სიჯანსაღე, საქართველოს ყველას ქვეყანა არის პასუხი, უნდა ყველაზე უფრო მთავარ საფრთხეზე, რომელსაც ყველა ნამდვილად საკუთარ ერზე ზრუნველი აფხაზი აცნობიერებს. მათ უნდა გადარჩნენ. მათ ეს გადარჩენა უნდა დაინახონ ჩვენთან ერთად. ეს არის ერთადერთი გზა, რომელიც ჩვენ ტერიტორიული მთლიანობის აღდგენამდე მიყვას. ნდობის აღდგენა არის ერთადერთი გზა, რომელიც საქართველოს ერთიან სახელმწიფომდე ისევ მიყვას. ვიზა ლიბერალიზაციის შემთხვევაში ამას უნდა მოგვიანებით ვაპირებდი, რომ დამესვა ეს კითხვა, მაგრამ ამას მოვაყოლებ მაშინ ახლა თქვენს პასუხს. ვიზა ლიბერალიზაციის შემთხვევაში გავრცელდება თუ არა ვიზა ლიბერალიზაცია, რადგან თქვენ საუბრობთ, რომ საკუთარია ეს ხალხი ჩვენი სახელმწიფოსთვის. დიახ, ვიზა ლიბერალიზაცია ვრცელდება საქართველოს ყველა მოქალაქეზე. ეს არის არჩევანი, რომელიც მათ უნდა გააკეთონ. დიახ. ყველა საქართველოს ყველა მოქალაქეზე გავრცელდება ვიზა ლიბერალიზაცია. საქართველო ევროპაში ნიშნავს ყველას ევროპაში. აფხაზებს ნიშნავს ევროპაში, ოსეთს ნიშნავს ევროპაში. ჩვენი მთავარი გზავნილი. დიახ, ჩვენი მთავარი გზავნილი. მე ამ ეს მაგალითი ხშირად მომყავს ხოლმე და ეხლა თქვენს ეთერშიც გავიმეორებ. მე ვარ 53 წლის და ორი შვილი მყავს და მათ შორის უფროსი 16 წლის არის და ორ წელიწადში მან უნდა გააკეთოს ყველაზე მთავარი არჩევანი თავის ცხოვრებაში. და რა თქმა უნდა, ჩემი ერთ-ერთი მთავარი საზრუნავი დღეს არის ის, სად რა გზას აირჩევს ჩემი შვილი 2 წლის შემდეგ? სად ისწავლის, რას ისწავლის, რა მომავალი ექნება, როგორი კაცი დადგება? ზუსტად იგივეს ფიქრობენ ჩემნაირი, თქვენნაირი დედები იმ ადმინისტრაციული პირობითი საზღვრის რუსული ტანკების იქით მაცხოვრებელი აფხაზი დედები. როგორც კი მათთვის მთავარი აი ეს შედარება გაუჩნდებათ, თბილისი თუ სოჩა, თბილისი თუ მოსკოვი, ზუგდიდი თუ ბესლანი. და როგორც კი ამ არჩევანს საქართველოს სასარგებლოდ გააკეთებენ, პრობლემა იქ დამთავრდება. ეს ძალიან მაგარი ამბავია, თუ მათაც შეეხება, ამაზე ალბათ რაც შეიძლება ხშირად უნდა იყოს საუბარი. ეს არჩევანი ჩვენმა ძალიან მარტივად შეგვიძლია შევთავაზოთ, განვითარებული, დემოკრატიული, თანასწორობაზე აწყობილი, ყველას თანასწორობაზე აწყობილი, ეკონომიკურად ძლიერი და უსაფრთხო ქვეყნით. ხუთივე ესა თემა არის თანაბარი კონკურენციის მნიშვნელოვანი საკითხები. საქართველო უნდა იყოს უსაფრთხო ქვეყანა, საქართველო უნდა იყოს თანასწორობაზე დაფუძნებული სახელმწიფო, საქართველო უნდა იყოს დემოკრატიული, თანაბარი შესაძლებლობების, ყველას თანაბარი შესაძლებლობების მიცემის საზოგადოება. ეს უნდა იყოს ეკონომიკურად ძლიერი და არავის კულტურულ განვითარებას, ენის განვითარებას, არ ვიცი, ნებისმიერ თემას, რომელიც შეიძლება ნაციონალური ინტერესების წერის მნიშვნელოვანი ხელს არ უნდა უშლიდეს. ეს არის გზა, რომელთაც ჩვენ ერთად უნდა წავიდეთ ევროპაში. თავარი სლოგანი, რომელიც ჩვენ უნდა შევთავაზოთ აფხაზებს, არის ეს: ერთად ევროპაში. კი ბატონო, ერთად ბრიუსელში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს ყველაფერი გავრცელდეს აფხაზებზე და ოსებზე და რა შეიძლება ხშირად უნდა იყოს ამაზე საუბარი. უბრალოდ რომ დამიკონკრეტოთ, ანუ მათი სურვილი შემთხვევაში მათ უნდა მათ მოუწევთ, თუ ჩვენ მოგვანიჭებენ ვიზა ლიბერალიზაციას, აიღონ ქართული პასპორტები და ამ შემთხვევაში შეეხებათ ვიზა ლიბერალიზაცია. ეს საკმაოდ სადავო თემაა, ამაზე ბევრნაირად შეგვიძლია ვილაპარაკოთ, რას ნიშნავს პასპორტი, ამ თემაზე შეგვიძლია ვისაუბროთ და ვიდებატოთ, მაგრამ ეს ნიშნავს საქართველოს მიერ გაცემულ დოკუმენტს. აჰა, გავიგეთ. რა ერქვა ამ დოკუმენტს, ეს არ არის ესეთი პრინციპულად მნიშვნელოვანი, მაგრამ ის უნდა იყოს ქართული სახელმწიფოს მიერ აღიარებული დოკუმენტი, რომლითაც შეგვიძლია გადაადგილება ქვეყნის გარეთ. პასპორტს დავარქვევთ ამას, პირადობის მოწმობას თუ რა ვიცი მე რასაც გნებავთ, ფორტოხალს, ამას მნიშვნელობა არ აქვს. ოღონდ ის უნდა იყოს
ქართული სახელმწიფოს. იმიტომ ევროკავშირთან ხელშეკრულების მონაწილე არის საქართველო, იმიტომ რომ საქართველო არის სუბიექტი ამ ურთიერთობების. კი ბატონო, ძალიან საინტერესო თემა, ამოდით მაშინ ეს სიღრმეებში აღარ შევალ, რადგან ეს უკვე ალბათ იქნება მოლაპარაკების თემა აფხაზებთან და იგივე ოსებთან. გადავიდეთ მოდით ვარშავის სამიტზე, რომელიც ზუსტად ორ დღეში უნდა გაიხსნას თქვენ ამ ამაღამ გამთენიისას კეთრინავთ როგორც მე ვიცი უკვე დღეში. არა პოლიტიკური ელიტისთვის, მაყურებლისთვის, რომელსაც პოლიტიკასთან ნაკლებად აქვს შეხება, მაგრამ რომლისთვისაც არის ძალიან მნიშვნელოვანი. ეს კიდე არის არჩევანი. არის, დამიჯერეთ, მაინტერესებს. მე ბედნიერი ვიქნები თუ ეს ასე. კი, არის ესეთი ძალიან ბევრი მაყურებელი, რას ნიშნავს, რითი მივდივართ და რატომ აქვს ქართულ მხარეს საქართველოს ამხელა მოლოდინი ვარშავის სამიტზე. კიდევ ერთხელ ვამბობ, მე არ მინდა რომ ვინმე შეცდომას შევიყვანოთ, ან არასწორი მოლოდინები გავაჩინოთ. პოლიტიკურად ჩვენ არა გვაქვს ის მოლოდინი რაც გვინდა და ეს ყველა მივცით და ამაზე არც სპეკულაცია არის საჭირო და არც რაიმე ტიპის დემაგოგიური განცხადებები. ჩვენ წევრად არ გვეძახიან ვარშავაში. ჩვენი მთავარი მოლოდინები ეფუძნება იმას, რომ ამოვიღოთ ისეთი ტიპის ინსტრუმენტი, რომელიც საქართველოს ვარშავის შემდეგ გახდეს უფრო დაცულ ქვეყანად. პირველი რიგის ამოცანა თუ პირველი რიგის მიღწევა ამ თვალსაზრისით იქნება შავი ზღვა. უსაფრთხოების ზომები, რომელიც ხმელთაღან აღმოსავლეთ ბანაკის გაძლიერება ახსენე და ამ აღმოსავლეთ ბანაკში რა თქმა უნდა იგულისხმება რუმინეთი და ბულგარეთიც. ანუ ის ქვეყნები აღმოსავლეთ ევროპის ნატოს წევრი ქვეყნები, რომლებიც შავ ზღვაზე არიან. ჩვენიც თქვენ რომ ჩემი ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა თუ ჩემი ერთ-ერთი მთავარი საქმიანობა ამ თვეების განმავლობაში ნატოსთან ურთიერთობაში იყოს სწორედ ის, რომ საქართველოს ყოფილიყო სრულფასოვანი მონაწილე იმ სტრატეგიული დიალოგის, რომელიც უკვე პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების შემდეგ, ანუ ვარშავაში პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების შემდეგ დაიწყებოდა თემაზე როგორ. ანუ ვარშავამ უნდა გადაწყვიტოს, რომ შავი ზღვა არის მისთვის სტრატეგიული ზღვა, შავი ზღვა ყირიმამდე არასოდეს არისო რაიმე დისკუსიის საგანი. შავი ზღვა ითვლებოდა რომ იყო მშვიდობიანი, უპრობლემო, უსაფრთხო ზღვა და ძირითადად მეთევზეების პრობლემები აწუხებდათ. ყირიმის შემდეგ შავ ზღვაზე დინამიკა პრინციპულად შეცვლილია, უსაფრთხოების დისბალანსია ძალიან ქმედითი და ყველა ქვეყანამ ერთი სხვი რომლებიც შავ ზღვაზე ვართ და მეორე სხვი პარტნიორებმა რა თქმა უნდა ძალიან მარტივად გააცნობიერეს ახალი საფრთხეები. შესაბამისად დაიწყო დისკუსია შავი ზღვის გაძლიერებაზე, უსაფრთხოების აი ამ ყირიმის შემდეგ შექმნილი დისბალანსის გასწორებაზე. ჩემი ამოცანა იყო მარტივი. ჩვენ ვთქვით, ჩვენ არ ვერევით დისკუსიაში ამ ეტაპზე იმაზე როგორ, მაგრამ ჩვენ ვითხოვთ რომ საქართველოს იყოს პოლიტიკური გადაწყვეტილების ნაწილი. და უკვე შემდეგ, როცა დაიწყებენ დისკუსიები როგორ, ყველა ერთად დავჯდებით მოლაპარაკების მაგიდასთან და ერთად ჩამოვყალიბდებით ვარშავაში, ჩვენ დაგვპატიჟებენ ამ სტრატეგიულ დიალოგს. ანუ ვარშავაში ვარშავა მიიღებს თავისთავად შავ ზღვასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას, შეიქმნება სტრატეგიული დიალოგის ფორმატი და საქართველოს იქნება დაპატიჟებული ამ სტრატეგიულ დიალოგზე. შესაბამისად თურქებთან, ბულგარელებთან, რუმინელებთან ერთად ქართველებიც ერთ იმავე მაგიდასთან იმავე პირობებით ვიმსჯელებთ რა არის ის, რაც დაუყოვნებლივ მოკლევადიანად ან საშუალოვადიანად არის გასაკეთებელი იმისათვის, რომ შავი ზღვა იყოს ნატოსთვის დაცული სივრცე. მეორე, ეს არის ჰაერსაწინააღმდეგო სისტემების განვითარება. იცით თქვენ, რომ ჩვენ ფრანგებთან გვაქვს კონტრაქტი, ამ კონტრაქტმა მოგცა საშუალება მათ შორის იმის, რომ რწმენა გამყარებულიყო, რომ ჩვენ უკვე შემძლებართ. დიახ. და შესაბამისად, რადგან შემძლებართ და რადგან სისტემა, რომელიც დაინახავს ცას, რომელიც ინფორმაციის მატარებელი არის სრულად თავსებადი ნატოსთან, ამიტომ უკვე ვიყოთ ჩართული ნატოს ერთიანი საჰაერო დაცვის სისტემაში. აქაც ჩვენ გვექნება ძალიან მნიშვნელოვან პროდუქტს წარმოვიღებთ ვარშავიდან, რომელიც ამ თვალსაზრისით იქნება გამყარებული. გარდა ამისა, JTEC-ი, რომელიც იცით თქო რომ გასულ წელს შეიქმნა და რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე მთავარი მიღწევა ჩვენთვის დღეს ამ მდგომარეობით ნატო საქართველოს ურთიერთობებში, იმიტომ რომ პირველი შემთხვევა საერთოდ ნატოს ისტორიაში, ნატოს არაწევრ ქვეყანაში ერთობლივი წრთნის და შეფასების ცენტრი გახსნილიყო. წრთნების ცენტრები კიდევ იყო, მაგრამ შეფასების არა. ამას პრინციპული მნიშვნელობა აქვს, ანუ შენგენდობიან, რომ სხვა ქვეყნის ასეული, ან ოცეული, ან ათეული შეაფასო და შერომიტყვი. კარგია, ნატო ამას იღებს როგორც მოცემულობას, ანუ ქართული სამხედროების მიმართ დობის ხარისხი იმდენად მაღალია, რომ შენ გეუბნებიან, რომ პრობლემა არა აქვს.
შეაფასე, ვისაც ექნება სურვილი, რომ შენ ცენტრში გაიარო შეფასება, ისე როგორც მიდიან დღეს და გერმანიაში გადიან მაგალითად შეფასებას. Და ეს ჩვენთვის იქნება სანდო წყარო. JTEC-ი ამ სამიტის შემდეგ უკვე ოფიციალურად მიიღებს ნატოსთან, აქამდე ჩვენ მოქმედებდით, JTEC-ი ამ წუთას არის საქართველოს სამხედრო სისტემის ნაწილი, და ნატო სამიტის შემდეგ იქ გადაწყვეტილება იქნება მიღებული, რომელიც იტყვის, რომ მას უკვე ნატოს სისტემაშიც ექნება ადგილი. ანუ ის უკვე სტატუსითაც მივა იქ, სადაც პოლიტიკურად იყო ამ წუთას. რაც ჩვენ რა თქმა უნდა საშუალებას გვაძლევს, რომ გავხდეთ ვართ ისე ვამბო, პოლიტიკურად ვიყავით, ეხლა პრაქტიკულად ხვდებით ქვეყანა, რომელიც უსაფრთხოების არამხოლოდ მომხმარებელია, არამედ მიმწოდებელია. ეს არის თვისობრივად სხვა სტატუსი. ჩვენ აქამდე ჩამოდიოდნენ და გწვრთნიდნენ. გასაგებია. დღეს ჩვენ გავწვრთნით. ჩვენ აქამდე გვაფასებდნენ, ვარშავის შემდეგ ჩვენ შევაფასებთ. ყველაზე მნიშვნელოვანი თვისობრივი ცვლილებაში ჩვენი აღიარების, მადლობის გადახდის, დაფასების არის ეს. თუმცა, აი როგორ ჯდება ამ აღიარებაში, ამ შეფასებაში, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩის ის განცხადება, რომელიც აღმოჩნდა სრულიად სკანდალური, ჩვენ ვლაპარაკობთ ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორზე, ვლაპარაკობთ იმაზე, რომ დღეს ქვეყანაში გაფორმდა უმნიშვნელოვანესი მემორანდუმი, აქ არის ჯონ კერი და ამ დროს არჩილ გეგეშიძე, ჩვენი ელჩი ამერიკაში, ამბობს ასე ღიად ინტერვიუში, რომ საქართველოს მთავრობაში არიან პრორუსები. აი ეს ყველაფერი ერთობლიობაში როგორ ჯდება? და მე მინდა მოვისმინო ეხა თქვენი შეფასება, რას ნიშნავს, როცა ელჩი ამ განცხადებას აკეთებს, რას ნიშნავს მაგალითად განცხადება იმის შესახებ, რომ თურმე რუსი ტურისტი, როცა საქართველოდან რუსეთში დაბრუნდება, სტუმართმოყვარეობაზე რაც დადებითი ნახა, იმის შესახებ პუტინსაც მოუყვება. საერთოდ სად არის ჩვენი ელჩი? ხო არ შეგიძლიათ რო გითხრათ? ამ ვიზიტის ფონზე განსაკუთრებით ძალიან საინტერესოა. კარგით, აი ეს რაც არ ვიცოდით, იმას გავეშვათ, მაგრამ პრო რუსები ინტერვიუშია ეს? ხო, ნუ ეს რაღაცა ისეთი ამონარიდებია. ხო, მე ინტერვიუ არ წამი ხოს უბრალოდ ის ერთი სეგმენტი ვნახე მარტო. არ ვიცი, მე დღეს როგორც იცით, დაბარებული არის ბატონი ელჩი საგარეო საქმეთა სამინისტროში განმარტებისთვის. მე როგორც ვიცი, მედიასთან მან გააკეთა განმარტება და თქვა, რომ მას ეს არ უთქვამს და არასწორი ინტერპრეტაცია მოახდინეს. თუმცა მედიას აქვს ჩანაწერი, რომელსაც შესთავაზებენ. ხო, რომელიც თუ არსებობს, ჩემი აზრით უნდა გახდეს საჯარო, იმიტომ რომ ეხა შეიძლება ეს თემა ისე როგორც ბევრი რამე გამხდარა ამ ქვეყანაში, მე დაუსრულებელი დისკუსიის საგანი იყოს, დაუსრულებელი დისკუსიის საგანი. მარტივი ან თქვა, ან არ თქვა. მარტივი ამის გარკვევა და წერტილის დასმა, ამიტომ ეს უნდა გაირკვეს, არავინ არ უნდა დაიჩაგროს იმის გამო, რომ თუ რა თქმა უნდა, იმ შემთხვევაში თუ ჟურნალისტმა რაღაც ვთქვათ, გნებავთ არაბოროტი განზრახთ, მაგრამ ვერ გაიგო და არასწორად დაწერა, მაგრამ თუ ეს ესე იყო ნათქვამი, ჩემი აზრით ეს არის აბსოლუტურად წარმოუდგენელი, იმიტომ რომ თუ შენ თვლი, რომ შენ თვითონ თვლი იმას, რასაც თვლი, და მე აჩიკოს ძალიან დიდი ხანია ვიცნობ და ზუსტად ვიცი, რომ მასში არც ერთი გრამი პრორუსულობის არ არის, და გონია რომ შენ ხელისუფლებაში რუსები არიან და მაინც იმ ხელისუფლების ელჩად რჩები, ნუ მინიმუმ ხერხულია. ამიტომ ეს უნდა გაირკვეს, არავინ არ უნდა დაიჩაგროს ტყუილად, მაგრამ თუმან ესეთი რამ თქვა, მაშინ უნდა ჩამოყალიბდეს ამ ხელისუფლებაში, რომ მოსაც თვლის, რომ რუსებით არის დაკომპლექტებული, მას აქვს ადგილი თუ არა. ქაბატონო თინა, ანუ თუ მედია მას დაუდებს ამ ჩანაწერს და სავარაუდოდ ეს ასეც იქნება, იმიტომ რომ ჩვენ საუბრობ ძალიან სანდო მედიას კაროზე, მაშინ მან უნდა დატოვოს თანამდებობა. არა, მან უნდა განმარტოს, რას გულისხმობდა, იმიტომ რომ ესე არ შეიძლება ელჩს განსაკუთრებით, ელჩი არ არის პოლიტიკოსი, რომ შეიძლება რაღაცა თქვას და გაიაროს. ჩემი აზრით არც პასუხისგებლობიან პოლიტიკოსები არ უნდა იქცეოდნენ ესე, რომ რაღაცა თქვან და გაიარონ, მაგრამ ნუ ჩვენ ქვეყანაში პოლიტიკაში ყველაფერი მოსულა, ასე ვთქვათ, მაგრამ ელჩების შემთხვევაში ეს კატეგორიულად აკრძალული ზონაა, რომელშიც თუ შეაბიჯებ, მე პასუხისგებლობაც უნდა. ანუ მას მოუწევს მაინც თანამდებობის დატოვება. ეს საგარეო საქმეთა მინისტრის გადასაწყვეტია. მე რომ საგარეო საქმეთა მინისტრი ვიყო, თუ ეს დადასტურდებოდა, რა თქმა უნდა, ამ გადაწყვეტილებას მივიღებდი, მაგრამ მას მოუწევს თუ არ მოუწევს, ეს კი ბატონო. რეკლამამდე მე ერთი კითხვა უნდა მოვასწრო და რეკლამის შემდეგ უკვე თქვენ რომ არ გიყვართ იმ თემას უნდა შევეხო, როდის გადადგებითო უნდა კითხოთ, მაგრამ რეკლამამდე სხვა კითხვა მაქვს. ჯონ კერის ვიზიტის კვალდაკვალ ისევ. მას აქვს ხვალდაგეგმილი შეხვედრა
გადაწყვეტა ქართული პოლიტიკის ოპოზიციურ ფრთასთან, ოპოზიციურ პარტიებთან და მან ძალიან ბევრი ილაპარაკა ასევე მოახლოებულ არჩევნებზეც. მე შემთხვევით არ გავიხსენე 2012 წლის არჩევნების წინ საქართველოში ასევე იმყოფებოდა მაშინდელი სახელმწიფო მდივანი ჰილარი კლინტონი და ჩვენ მერე ვიცით რაც მოხდა, როგორც მოხდა. თუ შეგიძლიათ ახლა გვითხრათ რომ რაიმე კონკრეტული გზავნილები, რაიმე კონკრეტული შეიძლება უხეშად გამომივიდეს, მაგრამ დირექტივები ან გაფრთხილება ჩამოიტანა ამ არჩევნებთან დაკავშირებით სახელმწიფო მდივანმა ვაშინგტონიდან. დირექტივები არ ჩამოაქვს ვაშინგტონს არასდროს. ეხა დავემსგავსე ანტიდასავლურ პოლიტიკოსებს, რომლებიც ამბობენ, რომ ამერიკის დირექტივები ქონდათ, ხო, კრემლის გზავნილებს ვახმოვანებ, მაგრამ მართლა მე მქონდა ბედნიერება 2012 წლის წინ, გწრავთ 2012 წელს არჩევნების წინ ჰილარი კლინტონი საქართველოსში ყოფნის დროს ყოფილიყავი შეხვედრაზე და შემილია გითხრა და დღესაც ვიყავი რა თქმა უნდა ამ შეხვედრაზე და შემილია გითხრა სრული პასუხისმგებლობით ჯონ კერისგან პირადად. შემილია გითხრა სრული პასუხისმგებლობით რომ ამ ორ შეხვედრაში შორის არაფერი არ იყო მსგავსი ერთმანეთის. არაფერი. რა თქმა უნდა იმაში პრემიერთან შეხვედრას არ დავსწრები ვარ, მაგრამ ვესწრებოდი სამოქალაქო საზოგადოებასთან შეხვედრას და მაშინ სახელმწიფო მდივნის ძავნილი იყო სრულიად ცალსახა და ერთმნიშვნელოვანი და ის მხოლოდ არჩევნებზე ლაპარაკობდა, მეტი არაფერს. რა თქმა უნდა, დღეს დიახ. რა თქმა უნდა, დღეს ჯონ კერიმაც ისაუბრა არჩევნებზე, ეს მან პრესკონფერენციაზეც თქვა და შეხვედრაზეც ვისაუბრეთ. ოღონდ აქ საუბარი იყო იმას მოლოდინზე და არა გაფრთხილებაზე. საუბარი იყო მოლოდინზე, რომ ყველა ელოდება, რომ საქართველოში ოქტომბერში ჩატარდება უპრეცედენტო დემოკრატიული არჩევნები. და დიახ, ჩვენ შეგვიძლია დავადასტუროთ, რომ ჩვენც ამის მოლოდინი გვაქვს, ერთის მხრივ მოლოდინი გვაქვს, მაგრამ უფრო ზუსტები რომ ვიყოთ, სწორედ ამას გვეგმოთ. ლაკმუსის ტესტი იქნება, მან ასეთი რამ თქვა და იქ ისაუბრა ასევე ხაზი გაუსვა მედია თავისუფლებაზეც. რა თქმა უნდა, მედია თავისუფლება, პოლიტიკური პლურალიზმი, თანაბარი საარჩევნო გარემო, ეს სისტემებია, რომელიც ну 25 წელს მანძილზე ვისწავლეთ ეგ უკვე და რომ გაგოღვიძონ ალბათ ღამე მეც თქვენს და კიდევ ბევრი საქართველოს მოქალაქეს ჩამოვთვლით უცბად იმ თავარ პოსტულატებს რომელიც არჩევნებს აქცევს ან დემოკრატიულად ან არადემოკრატიულად და დიახ ზუსტად ეს არის ის ჩამონათვალი მოლოდინების რომელიც საქართველოსთან იმიტომ რომ ხომ შეიძლება ვიფიქროთ რომ მან როცა არჩევნებზე ისაუბრა ერთგვარი გაფრთხილება ან მიღმა შეიძლება არა ღია განცხადებებში მაგრამ მიღმა ერთგვარი გაფრთხილება მისცა ხელისუფლებას არ მოხდეს არჩევნების გაყალბება როცა წინ გვაქვს კორცხელის მაგალითი როცა წინ გვაქვს მაგალითად რუსთავიორის თემა მედიის თავისუფლებასა და ლაკმუსის ტესტად წოდებულ 8 ოქტომბერს ეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი მინიშნებები შეიძლება წავიგე. საქართველოს სამწუხაროდ ამ თვალსაზრისით ჯერ კიდევ არის ის ქვეყანა, რომელსაც დასამტკიცებული აქვს საკუთარი დემოკრატიულობა და ამ დამტკიცების მთავარი ინსტრუმენტი და იარაღი ყოველთვის არჩევნები. ამიტომ დიახ, რა თქმა უნდა, სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ვამბობ, საქართველოს შემთხვევაში არჩევნები ჯერ კიდევ არის ლაკმუსის ტესტი. ეს არ არის ქვეყანა, სადაც თუ რამე მოხდა არჩევნებზე, ამას ჩათვლიან შემთხვევითობად და არა წინასწარ დაგეგმილ სახელისუფლებო გაყალბებად. იმიტომ რომ აგერ სულ რამოდენიმე დღის წინ ავსტრიაში ავსტრიის საკონსტიტუციო სასამართლომ გააუქმა საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურის შედეგები. ოღონ არავის არ უთქვამს, რომ ავსტრიაში სპეციალურად გააყალბეს არჩევნები, ხო? იქ ითქვა, რომ ნუ რაღაცა შეცდომები მოხდა და ამის გამო უნდა თავიდან ჩატარდეს მეორე ტური. ეხლა საქართველოს ჯერ არ არის იმ მდგომარეობაში, სადაც ამას ასე ჩათვლიან. ხვალ რო რამე მოხდეს, ამიტომ დიახ მოგწონს ჩვენ ეს თუ არ მოგწონს როგორც არის ლაკმუსის ტესტი. ოღონდ ეს იქნება ბოლო ტესტი, იმიტომ რომ ამ ხელისუფლებამ ორი სანიმუშო არჩევნები ჩაატარა. ჩემთვის დარჩება სანიმუშოდ თელავის არჩევნები მაგალითად, სადაც ქართული ოცნების კანდიდატს 7 ხმა დააკლდა. 7% კი არა, 7 ხმა, 7 ცალი ხმა დააკლდა იმისაც, რომ მეორე ტური გადაელახა, მეორე ტური არ შემდგარიყო და არავის აზრად არ მოსვლია, რომ 7 ხმა ეხლა რა მოხდა? თან სხვაობა იმდენად დიდი იყო. ეს არისო რა, აი 51 და 59-ში ხარ ან რა? ძალიან დიდი სხვაობა იყო ორ კანდიდატს შორის პროცენტული და სულ 7 ხმა ეყლდა იმისათვის, რომ მეორე ტური არ გახდარიყო საჭირო და არავის არ უთქვამს, რომ მოდი ხე 7 ხმა სადმე მივაყალბოთ, დიდი ამბავი ხო შესაძაც ნათელი არჩევნების შედეგი. ეს არის თავარი მიღწევა. აი ამ მიღწევას, ეს მიღწევა უნდა შევინახოთ. ეხა ოპონენტი რომ ხავდეთ ეგრევე გაგახსენებდათ საგარეჯო არჩევნებს და გეტყოდათ რომ მერე რა რომ დაუშვა და დასრულდა ამ თემაზე გამოძიება და ასე შემდეგ, აუცილებლად იქნებოდა დაუშვათ საუბარი საგარეჯო. მაგრამ ჩვენ ყოველ შეგვიძლია უსასრულოდ ვილაპარაკოთ ყველაფერზე. ოღონდ თუ ამ ყველაფერიდან არაფერი არ დასტურდება, მაშინაც დარჩება უბრალოდ ლაპარაკად. მე
Art ერთხელ იცით თქვენ კარგად, არც ეთერიზე მითქვამს უარი, არც თემაზე საუბარზე მითქვამს უარი, არაფერი დასამალი არ მაქვს, არაფერი პრობლემა არ მაქვს. ყველაფერი სრულიად ნათელი იყო იქ რაც მოხდა, როგორც ჩატარდა არჩევნები და ნუ ეხა ადამიანები საკუთარი სიზმრების გავლენის ქვეშ რომ ხდებიან ხოლმე, მე ამაზე უკვე შეუძლებელია კომენტარების კეთება. ოღონ კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ჩვენთვის მე ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ოქტომბრის არჩევნები იქნება ბოლო შემთხვევა, როდესაც საქართველოს ეტყვიან, რომ ეს არის ლაკმუსის ტესტი. მთავარი ტესტი ეს არის. ისე ჩავატაროთ, რომ თვითონ ეს არჩევნები კი არ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ, ეს ისე დაცასია და იგულისხმება. მაგრამ ისე ჩავატაროთ, რომ დამთავრდეს ეს თემა. კარგით. რეკლამას ვაცხადებ ეთერში და რეკლამის შემდეგ თინა ხიდაშელისგან შევეცდები მივიღო პასუხი, როდის აპირებს იგი გადადგომას ჩვენი ინფორმაციით, იგი ვარშავის სამიტის შემდეგ უნდა წავიდეს თანამდებობიდან. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. კითხვას გავიმეორებ, თინა ხიდაშელი როდის წავა თანამდებობიდან, იმედიათ ხო პასუხს მივიღებ და რეკლამა რომ დაიწყო, მითხა რომ ძალიან ოპტიმისტი ხარო და რა იგულისხმეთ ქალბატონი? რომ პასუხს მივიღებ. მართლა როდის აპირებთ, ან საერთოდ აპირებთ თუ არა, რომ გადადგეთ თანამდებობიდან? მე წეღან არ მითქვამ შემთხვევით, დღევანდელმა დღემ განსაკუთრებით გააჩინა ეჭვი, რომ შესაძლებელია სულაც არ გადადგე და არც არჩევნებში. მე ღია ვარ ნებისმიერი გაგრძელებისთვის აქედან და 8 ოქტომბრამდე. ჩემი გაცილებით უფრო მეტად მაინტერესებს 8 ოქტომბრის შემდეგ როგორ ხელისუფლებას მიიღებს საქართველო, ვიდრე დღეიდან 8 ოქტომბრამდე რა იქნება და ამას აბსოლუტურად გულწრფელად ვამბობ. ჩემთვის პრინციპულად მნიშვნელოვანია, რომ ქართული საზოგადოების კონსენსუსი პროდასავლურ ძალებთან დაკავშირებით, კვეთრად გამოხატულ პროდასავლურ ძალებთან დაკავშირებით, იყოს ისეთივე ნათელი და მარტივად გასაგები, როგორიც ყველა სხვა არჩევნებზე ყოფილა 8 ოქტომბერსაც. ეს არის ყველაზე უფრო მთავარი და მნიშვნელოვანი და ამ შემთხვევაში დიდი იმედი მაქვს, რომ იმ თანამდებობაზე დავბრუნდები მე, სადაც დღეს ვარ. მაგრამ აქედან 8 ოქტომბრამდე რა მოხდება, ნებისმიერი ვერსიისთვის მე ვარ ღია და არავითარი პრობლემა არ მაქვს არც დღესვე გადადგომაში, არც 11-ში გადადგომაში, არც საერთოდ არ გადადგომაში. კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის თავი არის, რომ თავი ამოცანა იყოს მიღწეული. ამ სექტორს, ამ სეგმენტს, რომელსაც მე დღეს ხელმძღვანელობ, არ მიადგეს რაიმე ზიანი. ქართულ შეერაღებულ ძალებს კონდეს განვითარების ისეთივე შესაძლებლობები, ისეთივე ტემპი, ისეთივე გახსნილობა, როგორიც აქვს დღევანდელი მდგომარეობით და ამის უზრუნველყოფა მხოლოდ 8 ოქტომბერს ქართულ ხალხში. კი ბატონო, მაგრამ ხომ შეგიძლია თქვათ, რომ აი მოვაწერე მე თავდაცვის მინისტრის რანგში ხელი, მოვაწერეთ ამ მემორანდუმს, დაუშვათ ვარშავის სამიტი ჩავატარეთ და მე თქვენ არ გადაწყვეტილი გადადგომა ელოდებით პრემიერისგან? მე გადაწყვეტილებას მარტო ასეთი ტიპის თემებზე ვერ მივიღებ. ეს იქნება ყველაზე არაკორექტული, რაც შეიძლება რომ მე გავაკეთო ამ თანამდებობაზე ყოფნის დროს. თავდაცვის მინისტრი, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა მინისტრი, თანამდებობაზე არ მოდის, იმიტომ რომ მას უნდა და თანამდებობიდან არ მიდის, იმიტომ რომ მას ასე უნდა. ეს არ არის პასუხისგებლობიანი დამოკიდებულება საკუთარი საქმის მიმართ, თუმცა გვინახავს ჩვენ ესეთი გადადგომებიც და მოსვლებიც, მაგრამ ეს არ არის სწორი და ეს არ არის ის გზა, რომელიც უნდა კიდევ ერთხელ ამბობ, პასუხისგებლობიანმა პოლიტიკურმა ძალამ ან ადამიანმა გაიაროს. ანუ პრემიერმა უნდა ამიტომ ჩემთვის მნიშვნელოვანია ჩვენ უნდა მივიღოთ ეს გადაწყვეტილება ერთად. რა თქმა უნდა, მას შეუძლია მე გამანთავისუფლოს სამსახურიდან. არა, მე გეუბნები სიგნალი, ანუ რომ თინა დრო მოვიდა რომ გადადგე, ან რაღაც ესეთი არ ვიცი როგორ ხდება. არ ვიცი, ჩვენ ამაზე არ გვისაუბრია, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან კონკრეტული ნიშნულები გვქონდა, მათ შორის ერთ-ერთი ნიშნული ზეგი წება და ამის შემდეგ კარგი, მაშინ ასე დაგისვამთ, მე ამისი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამ გადაწყვეტილებას ჩვენ ერთად მივიღებთ. მაშინ ასე დაგისვამთ, თუ შეიძლება კითხვას, გადაწყვეტილება რომ კენჭი იყაროთ სიით ან მაჟორიტარად, ეს თუ გაქვთ? ეს ამაზე იქნება შესაბამისად დამოკიდებული, იმიტომ რომ მე თუ მინისტრი ვარ, ბუნებრივია კენჭს ვერ ვიყრი. თუ მინისტრი არა ვარ, რა თქმა უნდა, მე არ ვაპირებ რომ რაღაც ჩაუბარდე რუსებს. ჩემთვის ეს არის ნამდვილად ბრძოლა საქართველოსთვის, იმ ტიპის საქართველოსთვის, რომელშიც მე წარმომიდგენია ჩემი შვილები რომ გაიზარდონ, თქვენი შვილები გაიზარდონ და ჩემი ქვეყნის მომავალი, სადაც წარმომიდგენია. ანუ მე როგორც მივხვდი, თქვენ არაპირებთ გადაწყვეტას? ამიტომ იმის მიხედვით თავდაცვის მინისტრი მიუხედავად უფრო სწორედ, თავდაცვის მინისტრი ვარ თუ თავდაცვის მინისტრი აღარ ვარ და პოლიტიკური პროცესში ვერ თვები თავიდან ბოლომდე. ჩემი დღის წესრიგი ერთნაირია და არაფერი ამ თვალსაზრისით არ იცვლება, რომ 8 ოქტომბრის შემდეგაც ის ხელისუფლება იყოს ამ ქვეყანაში, რომელიც უზრუნველყოფს მაგალითად აი ამ ხელშეკრულების ბოლომდე მიყვანას პრაქტიკულ განხორციელებს. და თქვენ იმედი გაქვთ, რომ მომავალ მთავრობაში შეიძლება იყოს თავდაცვის მინისტრი? ეს ქართული ხალხის გადასაწყვეტია მხოლოდ და მხოლოდ.
ისე ხომ არ ფიქრობთ? ისევე როგორც ნებისმიერი მინისტრი, რომელიც დღეს არის მინისტრი. ქაბატონ თინა, ისე ხომ არ ფიქრობთ, რომ ძალიან დაუგვიანდა რესპუბლიკურ პარტიას წინა საარჩევნო კამპანია, იმიტომ რომ რაღაც ასეთი განცდა არის, რომ ყველა ელოდება თინა ხიდაშელის გადადგომას და მერე უნდა დაიწყოს პარტიის საარჩევნო კამპანია. ხელოვნურად შექმნილი აჟიოტაჟი, თინა ხიდაშელი არაფერ შუაში არ არის ამ პარტიას, ყავს ბევრი ლიდერი და მათ შორის მთავარი ლიდერი, პარლამენტის თავმჯდომარე, რომელმაც ძალიან ნათლად თქვა, ეს მეტყოლებს უბრალოდ ყველაზე საუკეთესოდ ალბათ იმ პასუხისგებლობაზე, რომელსაც ჩვენ ვატარებთ და რომელსაც არცერთი წუთით არ გავორბივართ, რომ საქართველოში პირველად ჩატარდა იმ ტიპის ღონისძიება, რასაც დავით უსუფაშვილმა უმასპინძლა ბოლო ორი დღის განმავლობაში ეუთო საპარლამენტო ასამბლეა, არცერთ საპარლამენტო ასამბლეა არასოდეს საქართველოში არ ჩატარებულა. Და შესაბამისად, რაიმე მკვეთრი მოძრაობები და პარტიული პოლიტიკით დაკავება მანამ სანამ ასეთი ტიპის მასშტაბურ ღონისძიებას ქვეყანას აჩუქებდი, იქნებოდა ჩემი აზრით და ჩვენ შეთანხმებული ვართ ამ ამაზე ძალიან უპასუხისმგებლო. თუმცა თქვენი პარტიის ლიდერს, პარლამენტის თავმჯდომარეს, სწორედ წინა საარჩევნო განცხადებებად ჩაუთვალეს ის განცხადება, რაც მან გააკეთა ეუთო საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტის არჩევასთან დაკავშირებით ატეხილ ხმაურსა და დაპირისპირებაზე, როდესაც უსუფაშვილმა სამარცხვინო უწოდა იმ ყველაფერს, რაც ხდებოდა პრეზიდენტის არჩევას. თქვენ მოგეწონათ მთელი ის რამდენიმე დღიანი აურზაური, რაც გიგიწერეთლის პრეზიდენტად არჩევა არ არჩევას ეხება? გავიზიარებ ჩემი მეუღლის და პოლიტიკური ლიდერის პოზიციას ამ შემთხვევაში. რომ სამარცხვინო იყო ეს ყველაფერი. სხვას არაფერს არ ვიტყვი. კი, მაგრამ მაშინ ერთს დავაკონკრეტებ, თუ შეიძლება დათო უსუფაშვილმა ამ განცხადების მიუხედავად ხმა არ მისცა გიგიწერეთელს და მის მეტოქეს, ასე ვთქვა, დამარცხებებში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ეს პოლიტიკური კულტურა რო არ არსებობს ქვეყანაში, ეს არის ამის საუკეთესო დასტური, რაც ამ კეხმის მიცემამ გამოიწვია. დათო უსუფაშვილი ეუთო საპარლამენტო ასამბლეაში, ისევე როგორც საქართველოს პარლამენტში, ისევე როგორც ნებისმიერ საპარლამენტო ასამბლეაში, მე პირადად ვიყავი ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეაში, მაგალითად ლევან ბერძენიშვილი არის ნატოს საპარლამენტო ასამბლეაში, ჩვენ ვეკუთვნით ლიბერალ-დემოკრატთა ფრაქციას. ასეთ გადაწყვეტილებებზე ფრაქციები მსჯელობენ და ფრაქციულად იღებენ გადაწყვეტილებებს. ანუ ეს იყო ფრაქციის და არა ქართული მხარის ლიბერალ დემოკრატებმა ხმა მისცეს სოციალისტებს, ზუსტად ისე როგორც პრაქტიკულად ყველა ასამბლეაში იქცევიან. ყოველთვის ყველა ასამბლეაში სოციალ-დემოკრატები ამ წუთას ცხოვრების ამ ეტაპზე, პოლიტიკურ ეტაპზე, ევროპაში, ევროპულ პოლიტიკაში, ასე გამოვიდა, რომ იპიპის წინააღმდეგ ეს ორი ფრაქცია ერთად აძლევს ხმას. თუმცა ოპოზიციამ ის ვიწრო პარტიული ინტერესად შეაფასა სახელმწიფო ინტერესების წინა. სწორედ ამას ვამბობ, რომ ეს არის პოლიტიკური უკულტურობის საუკეთესო მაგალითი და გამოვლინება. პოლიტიკური უკულტურობის საუკეთესო გამოვლინება და ძალიან სამწუხაროა, რომ 25 წლის შემდეგ ჩვენ ისევ ამაზე ვსაუბრობთ, მაგრამ იქნებოდა აბსოლუტურად წარმოუდგენელი და არავითარი მოტივაცია პიროვნულიც ჩემი აზრით არ აქვს დათო უსუფაშვილს იმაში, რომ გიგიწერეთლისთვის მიეცა ხმა. მაგრამ ამავდროულად არსებობს ფრაქციული დისციპლინა. გასაგებია, ეხა გასაგებია, დაუშვათ ხმის მიცემის თემა, რატომ არ მისცა მან საქართველოს მოქალაქე პარლამენტის წევრს ხმა პრეზიდენტის პოსტზე. ერთი კითხვა მინდა რომ დაგისვა, ძალიან ბევრი ისაუბრეთ თქვენ ამ თემაზე, მაგრამ შემდეგმა განმარტებებმა ცოტა დააბნია, შეიძლება ითქვას, ზოგიერთი ადამიანი, როდესაც განმარტება გააკეთეთ წვევამდელების გაწევის თაობაზე მაღალ ტემპერატურასთან დაკავშირებით, სიცხე იყო და ეს ყობა ამიტომ ქვია. როცა ეს წაიკითხეს, მაშინაც სიცხე იყო და ხუმრობა ვერ აღიქვეს, იმიტომ რომ მე მგონია, რომ თემასთან დაკავშირებით მე სრულფასოვანი განმარტებები გავაკეთე და არცერთი წამით უკან არ დამიხევია. თუმცა კითხვები გატოვა. მაგრამ როგორც ჩანს, ხუმრობასთან დაკავშირებით მაღალი სიცხის ამბავია, არა მხოლოდ ჩემთვის. ანუ იყო თუ არ იყო ერთპიროვნული ეს გადაწყვეტილება წვევამდელების გაწევა? ეს გადაწყვეტილება ვერ იქნებოდა ვერცერთ შემთხვევაში შეუთანხმებელი და ვერ იქნებოდა ვერცერთ შემთხვევაში მოულოდნელი ვერავისთვის. მე რა თქმა უნდა იცით თქვენ, რომ არმეზარება შრომა და თავიდან ბოლომდე ამოვიღე თარიღობრივად ეს ისტორია. 6 ნოემბერს 2015 წლის 6 ნოემბერს მე მქონდა პირველი ანგარიში თავდაცვის შრომების კომიტეტში. ჟურნალისტებს ხოვე მე რო ისტორია გააცოცხლეთ მეთქი, მაგრამ რა თქმა უნდა არც ერთმა მედია საშუალებამ ეს არ გააკეთა და მე მე თვითონ გავაკეთე, მე თვითონ ამოვიღე არქივიდან ეს ყველაფერი. 6 ნოემბერს მე ეს განცხადება გავაკეთე 2015 წლის 6 ნოემბერს, რომ ზუსტად ისე, როგორც გვაქვს ვალდებულება აღებული, რომ 2017 წლიდან აღარ იქნებიან წვევამდელები საქართველოში და იმავე დოკუმენტის მიხედვით ამისთვის მოსამზადებელი სამუშაოებინო დასრულდეს 2016 წელს, იმიტომ რომ მარტივი მათემატიკაა, თუ შემოდგომაზე გაიწევ კაც, ის აუცილებლად 2017-ში გადაყვება.
ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ 2017-ში გეყოლება წორანდელი. ამიტომ წერია იმ დოკუმენტში, რომ 2016-ში უნდა განხორციელდეს ეს ღონისძიება, რომელიც უზრუნველყოფს 2017-ში ამ გადაწყვეტილების რეალიზებას. 2015 წელს 6 ნოემბერს მე ეს განვაცხადე თავდაცვის შრომის კომიტეტის ხდომაზე. სამართლიანობისთვის იქვე კომიტეტის ხდომაზე ირაკლი სესიაშვილს არ მოეწონა ეს აზრი და არ დამეთანხმა. თუმცა ეს არ არის ირაკლი სესიაშვილის გადასაწყვეტი თავდაცვის სამინისტრო თავის კვოტას გამოიყენებს თუ არა, მათ შორის შეთანხმებული იყო თუ არა ეს გენერალური შტაბის უფროსთან, უშიშროების საბჭოსთან, რომელმაც მერე გამოიწვია ეს პრეზიდენტის ადმინისტრაციამ ეს თქვენი გადაწყვეტილება. კი ბატონო, შეიძლება. გენერალური შტაბის უფროსთან შეთანხმებული არ იყო ეს გადაწყვეტილება, იმიტომ რომ მე და გენერალური შტაბის უფროსმა და გენერალურმა შტაბმა ერთად მივიღეთ ეს გადაწყვეტილება. მე მათთან ასტრამებს არ ვათანხმებ, მე მათთან ერთად ვსჯელობ ასეთ თემებზე და ჩვენ ძალიან ბევრი თვე ვისაუბრეთ ამ თემებზე. გენერალმა კაპანაძე მამაზე ბევრი გამარტება გააკეთა და მათ შორის ეს პროცესიც მოყვა. ისევე როგორც გიორგი თავდგერიძის ინტერვიუ იყო ის რამდენიმე დღის წინ გაზეთში, სადაც დეტალურად ყובה მთელამ ისტორიას, ეპოპიას, რამდენი შეხვედრა დაუთმეთ ჩვენ, იმიტომ რომ მე ბოლომდე მინდოდა დავწუნებულიყავი, რომ ნამდვილად ეს იყო ერთიანი პოზიცია სამხედროების და შეერაღებული ძალების ხელმძღვანელობის. ამიტომ ეს გადაწყვეტილება ჩვენ ერთად მივიღეთ. ამის თაობაზე ბოლოს უკვე როდესაც დამთავრდა ეს ეტაპი, მე უკვე ოფიციალური წერილი გავგზავნე გენშტაბის უფროს, იმისათვის რომ ქაღალდზე დაწერილის ყოფილიყო გადაწყვეტილება შეკითხვით, როგორი იყო მათი პოზიცია ამ საერთაშორისო ვალდებულების შესრულებასთან დაკავშირებით და მათგან ოფიციალური პასუხი მივიღე, რომ ისინი ადასტურებენ ამ ვალდებულებისადმი ერთგულებას და აღარ უნდა გაწევა განხორციელდეს შეერაღებულ ძალებში. ესე იგი, როგორც გითხარით, 2015 წელს 6 ნოემბერს იყო ჩემი პირველი გამოსვლა თავდაცვის შრომის კომიტეტში, შემდეგ გაზაფხულზე მქონდა მეორე გამოსვლა, სადაც დავადასტურე ეს განზრახვა და იქ უკვე ამას აღარ მოყოლია არავითარი დისკუსიები. უშიშროების საბჭოს ხდომაზე გენერალური შტაბის უფროსმა აი იმის შემდეგ, რაც მე გითხარით, რომ ჩვენ ოფიციალური მიმოწერა მქონდა, ეს ამ მიმოწერის შედეგი გაახმოვანა და ამასაც არავითარი დისკუსია უშიშროების საბჭოს ხდომაზე არ მოყოლა. აბა რატო იყო პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან და უშიშროების საბჭოდან ასეთი მძაფრი რეაქცია? არის ბევრი ამებს ვისმენთ ჩვენ იქიდან და მე არ ვიცი ამის მიზეზი რა არის ხოლმე ხანდახან, მაგრამ ეს შეგიძლიათ მათთან გაარკვიოთ. ამის შემდეგ ამას გარდა პარლამენტში იხილებოდა კანონი, იცით თქვენ, სხვა პოლიტიკური ძალის მიერ ინიცირებული, რომელიც ითვალისწინებდა საერთოდ გაუქმებას გაწვევის ქვეყანაში, რომელიც ჩავარდა, მაგრამ ეს კანონი სანამ იყო პარლამენტში, მანამდე მე რა თქმა უნდა ვერანაირ ქმედებას ვერ განვახორციელებდი, იმიტომ რომ შეიძლება ხვალ კანონით დამოალებოდა ეს და ამ პროცესს წინ ვერ გავუსწრებდი. ამიტომ მე პაუზა ავიღე ზუსტად ამის გამო, შედეგს დავალდებოდი, დაამთავრა პარლამენტმა მუშაობა, შესაბამისად თემა დაიხურა, მე წინ მქონდა საშემოდგომო გაწვევა, რომელიც სულ რამოდენიმე ხანში უნდა დაიწყოს და კიდევ ერთხელ ვამბობ, საჯაროდ და ბოლოჯერ ვამბობ, რომ ამ თემაზე რამდენიც მაქვს მე ნალაპარაკები საჯარო სივრცეში, კერძო სივრცეში, კომიტეტის ხდომაზე, ალბათ არც ერთ სხვა თემაზე ამდენ დისკუსია და საუბარი ჩვენ არ ქონია. და ბოლოს ვასრულებ, ბოლოს თავდაცვის შრომის კომიტეტი ჩვენ ყავდა სტუმრად წანის სასწავლო ცენტრში, სადაც მათ გავაცანით რეზერვის და მობილიზაციის კონცეფცია, რომელზეც იცის ყველა, თქვენც იცით, თქვენს ეთერში წყოფილი 4 თვის განმავლობაში საზოგადოებრივ დისკუსიებს ვაწყობდით და მობილიზაციის კონცეფცია სხვა არაფერია, თუ არა სამი კომპონენტის ერთობლიობა. ზუსტად იმ დროს, როცა აღარ გვაქვს გაწევა, სავალდებულო გაწევა ჯარში, როგორია, როგორ ფორმირდება რეზერვი და როგორია მობილიზაცია. 4 თვე უნივერსიტეტი არ დამიტოვებია რამის, რო აღარაფერი ვთქვათ, არასამთავრობოებთან, ექსპერტებთან, საჯარო გაახილები იყო. პოპულიზმში ჩამოგართვეს და წინასაარჩევნო სვლაში ეს. 2015 წლის 6 ნოემბერს დავგეგმე, 2015 წლის 6 ნოემბერს დავგეგმე, რომ 2016 წლის აგვისტოში არჩევნებზე თუ წავალ, ისიც, თუ წავალ, ამისთვის ყოველი შემთხვევისთვის დაბავებული იყო. ბატონო, წინ ალბათ ამდენი კი ხარგა ჩდებოდა, რომ არა მთავარ სარდლის, ანუ საქართველოს პრეზიდენტის პოზიცია და კითხები გაჩნდა, რომ თავდაცვის მინისტრსა და მთავარ სარდალს შორის ნუ თუ არისო ეს გარკვეული. მე და ეხაც ვიმეორებ, რომ მე არ სანამ თავდაცვის მინისტრი ვარ, მთავარ სარდალთან დაკავშირებით კომენტარებს არ გავაკეთებ. ვერ ვეგუები ვერც ერთ ადამიანს, რომელიც ამ ტიპის სუბორდინაციას არღვევს და არიცავს, მე იგი მდგომარეობაში არ აღმოჩნდები, ოღონდ აუცილებლად დადგება მომენტი, როდესაც ყველაფერზე გაცილებით უფრო თამამად ვილაპარაკო. ანუ ეხა უნდა ველოდოთ, როდის გადადგებით, რომ მე თქვენ თამამი განცხადებები მოვისმინო. ეს არ ნიშნავს, რომ ყველაზე გვილაპარაკო. მემუარებს დავწერ და მე. კარგი, ჩვენი დრო არა მემუარებისთვის ჯერ ძალიან ახალგაზრდა მონიხა. ა, კი ბატონო, ჩვენი დრო თითქმის ამოიწურა, ერთი კითხვა დამჭა, ისე არ შემილია აქედან გაგიშვათ. თქვენ
მიყავი თავდაცვის მინისტრი, რომელმაც თავის დროზე სამსახურში აღადგინა ირაკლი ალასანიას ის ხუთი ყოფილი თანამშრომელი, რომელიც დღეს პატიმრობაში არიან და რომლის გამოც თავისუფალი დემოკრატები და თავდაცვის ყოფილი მინისტრი ალასანი აქციებს აწყობს და მათ აცხადებს პოლიტპატიმრებად. რას ფიქრობ თქვენ, ქალბატონო თინა, არის დღეს ეს ხუთი ადამიანი ამ ხელისუფლების პოლიტპატიმარი, ვინც თქვენ აღადგინეთ სამსახურში? ეს არის ჩემი ბოლო კითხვა. პირველ რიგში ისინი არ იყვნენ ირაკლი ალასანიას თანამშრომლები, ისინი თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლები იყვნენ. Да, ზუსტად ისევე იყვნენ ჩემი თანამშრომლები, მინდია ჯანელის თანამშრომლები, როგორც ირაკლი ალასანიას და მანამდე მისი წინამორბედი მინისტრების, იმიტომ რომ მათი ნაწილი მანამდეც მუშაობდა თავდაცვის სამინისტროში. პოლიტპატიმრები არიან ისინი თუ არა, მე ამაზე ახლა კომენტარს ვერ გავაკეთებ და ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ეს ვთქვი და დღესაც იგივეს გავიმეორებ, რომ ზუსტად იგივე პოზიციაზე ვარ, რა პოზიციაზეც იყო პარლამენტის წევრი თინა ხიდაშელი, როდესაც ერთ-ერთმა პირველმა მოვაწერა ხელი მათი მაშინ პირველი პატიმრობის დროს გათავისუფლების პეტიციას. მე საერთოდ იმ ადამიანებს ვეკუთვნი ამ შემთხვევაში, იმ იურისტების ჯგუფს ვეკუთვნი, რომლებიც თვლიან, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ ეს დანაშაული ჩადენილი იყო, რასაც მათ ედავებიან, ასეთი დანაშაულისთვის პატიმრობა საერთოდ არ უნდა დგებოდეს, საერთოდ. მე იმ ადამიანებს ვეკუთვნი, რომლებიც რომ თუ იქ დანაშაული იყო ჩადენილი, მაშინ საქართველოს საჯარო სექტორში დასაქმებული ადამიანების 99% შეგვეძლია ჩვენ ხოლ ციხეში ჩავსვათ. ამას ოღონდ გულწრფელად ვამბობ, იმიტომ რომ დღეს არ არის ჩვენი საჯარო სექტორი ისე აწყობილი და საქმის წარმოება ისე დალაგებული, რომ ამ ტიპის საკითხები არ დგებოდეს, მაგრამ სხვა ტიპის პოლიტიკურ შეფასებას მე ვერ გავაკეთებ, გარდა იმისა, რომ მე თანამდებობების მიხედვით და რომელ ოთახში ვმუშაობ, არ ვიცი პოზიციას. წარმატება მინდა გისურვოთ განსაკუთრებით ასეთი მნიშვნელოვანი სამიტის წინ. მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თქვენ უსმენდით საქართველოს თავდაცვის მინისტრ თინა ხიდაშელს, ამით უნდა დავასრულოთ ჩვენი გადაცემა. ნახოთ, დარჩება თუ არა იგი თანამდებობაზე. როგორც ჩანს, ამაზე პასუხს ჯერჯერობით ჩვენ ვერ მივიღებთ, რამდენი კითხვაც არ უნდა დაისვა. ასეთი იყო დღის ამბები, ჩვენ ერთმანეთს შევხვდებით ხვალ 2-ზე, 4-ზე და 7-ზე, ახლა კი ზუსტად 5 წუთში დღის მთავარი თემებითა და სტუმრებით პირდაპირ ეთერში დაიწყება ნინო ჟიჟილაშვილის რვიანი. მადლობა, რომ იყავით ჩვენთან.